საღამო მშვიდობისა. დღეს სამშაბათია და თქვენთვის ტრადიციულად მუშაობას იწყებს გადაცემა არტეოგრამა. მე ხათუნა მანაკაძე ვარ. ჩვენ დღეს კვლავ ვაგრძელებთ საუბარს ბათუმის დრამატულ თეატრში მიმდინარე მოვლენებზე. 29-11 ივლისს ბათუმელ მაყურებელს და ბათუმის სტუმრებს საინტერესო სპექტაკლები ელის. ეს გახლავთ პრემიერა სპექტაკლისა მოპარული ბედნიერება. სანამ ჩემ სტუმრებს წარმოგიდგენთ, რომლებიც ამ მოუცლელობის დროს მოუწყვიტე რეპეტიციას და მოეყვანე სტუდიაში, ნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა კორესპონდენტმა მოამზადა. ბათუმის დრამატული თეატრის ახალ სცენაზე არაერთი უცხოელი რეჟისორის საინტერესო სპექტაკლი დაიდგა. ძალიან მალე ბათუმელი მაყურებელი კიდევ ერთ განსხვავებულ და გულისშემძრელ ისტორიას იხილავს. უკრაინელი ავტორის ივან ფრანკოს მოპარული ბედნიერება, რომელზეც ლიტველი რეჟისორი ლინას მარიუს ზაიკაუსკასი მუშაობს, მოგვითხრობს სიყვარულის ისტორიას, რომელიც რიგი და რიგი მიზეზების გამო ვერ შედგა, თუმცა წლების შემდეგ ახალი ძალით იფეთქა და სხვერპლიც მოითხოვა. ჩვენ სპექტაკლზე მუშაობა ერთი თვის წინ დავიწყეთ და ძალიან მალე პრემიერა შედგება, რომელზეც ყველას მთელი გულით ვეპატიჟებით. ანუ არა მარტო ბათუმის მცხოვრებლებს, არამედ იმ დამსვენებლებსა და სტუმრებსაც, რომლებიც რუსულენოვანები არიან. თეატრმა მაყურებლების მოზიდვის საინტერესო მეთოდი შეიმუშავა. ჩვენ ვაჩვენებთ სპექტაკლის ტექსტების ვიდეო პროექციას რუსულ ენაზე, რაც საშუალებას მისცემს აქ ჩამოსულ დამსვენებლებს სრულყოფილად გაიგონ სპექტაკლის შინაარსი. მინდა აღვნიშნო, რომ სამუშაო პროცესი მიდის შემოქმედებითად, სწრაფი ტემპით. აქ მუშაობენ ძალიან კარგი მსახიობები, რომლებიც მაქსიმალურად ცდილობენ გამოავლინონ თავიანთი პროფესიონალიზმი. ასე რომ ვფიქრობ, ჩვენი მაყურებელი ამ ნამუშევრით მაყოფილი იქნება. უკრაინული ლიტერატურის კლასიკოსის ივან ფრანკოს დრამაში გადმოცემული სიყვარული და პერსონაჟის თვისებები ქართული ხასიათისგან განსხვავდება, თუმცა ისტორია იმდენად გულისშემძრელი, ღრმა და ძლიერი გრძნობებითაა დატვირთული, რომ ჩვენი თეატრის მსახიობების თქმით, მას ნებისმიერი მაყურებელი რეჟისორის ჩანაფიქრისამებრ აღიქვამს. ჩვენ ქონდა საუბარი რეჟისორთან და რაღაცა უთხარით, რომ ქართული ხასიათი ცოტა სხვანაირია, ცოტა, მაგრამ მდგომარეობა ხო ყველას ერთია, ხო? საფრანგეთშიც, ამერიკაშიც, საქართველოშიც თქვენ მდგომარეობა ითამაშეთ და თვითონ მოჯდებაო, იმიტომ რომ არ არსებობს განყენებული სიყვარული ფრანგისთვის, არ არსებობს ქართველისთვის, იაპონელისთვის. სიყვარული სიყვარულია და მდგომარეობა, რომელშიაც გმირები ხვდებიან, ხო? ის არის საერთო. აი სიყვარულის აღდენის მომენტებია რა, რომ უნდა გიყვარდეს და არა სიბოროტე მარ უნდა გადაგძლიოს, რომ შენ რევანში აიღო ვიღაცის და რაღაცის გულისთვის. რაც შეეხება ჩემ როლს, როლი არის განტევების ვაცივით არის რა, აი უდანაშაულო დამნაშავია. როგორი იქნება მაყურებლის განსაჯელია და ვნახოთ რა, მუშაობის პროცესი მედის წინას არ ვერიტყვი რა გამოვა, იმიტომ ფსიქოლოგიურია, ძალიან ფსიქოლოგიური დრამაა და ტრაგედიით მთავრდება ფაქტი. ჩვენი ქალაქის მცხოვრებლებსა და სტუმრებს წინ გრძნობებით სავსე საინტერესო სანახაობა ელით. სპექტაკლის მოპარული ბედნიერება პრემიერა ბათუმის დრამატული თეატრის ახალ სცენაზე 29 ივლისს შედგება. ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და სიამოვნებით გავაგრძელებთ საუბარს ჩვენ სტუმრებთან ერთად. ბათუმის დრამატული თეატრის მსახიობები ქეთევანე გუტიძე და ზალ გოგუაძე, საღამო მშვიდობისა. მე ვიცი რა ძნელია ამ დროს მოხვიდე სტუდიაში, გადაერთო აბსოლუტურად სხვა გარემოზე, თუმცა ვსაუბრობთ იმ სპექტაკლზე, რომელზეც ახლა აქტიურად მუშაობთ. მოდით დავიწყოთ ქეთისგან. პირველად ბრძანდებით ჩვენთან სტუდიაში, დიდი მადლობა იმისათვის, რომ ხართ ჩვენი სტუმარი და აქვე მინდა დასაწყისში აღნიშნო, რომ ბათუმის დრამატული თეატრის დას აქვს ამ ბოლო ხანებში ფუფუნება იმუშაოს უცხოელ რეჟისორებთან. აი როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი, თუ შეიძლება რამდენიმე სიტყვა? დიდი მადლობა, მე მინდა გადაგიხადოთ თქვენთან მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს და რაც შეეხება კითხვას, ეს ჩვენთვის და პირადად ჩვენთვის რასაკვირველია, ნამდვილად დიდი ფუფუნებაა და ეს ჩვენი მაყურებლისთვისაც დიდი ფუფუნებაა, შევეხოთ და ვეზიაროთ იმათ შეხედულებას, იმათ პრობლემებს, იმიტომ რომ ჩვენ პრობლემებს ისინი არ დგამენ, ისინი მოდიან თავისი პრობლემებით, თავისი შეხედულებებით და აკეთებენ თავიანთ სპექტაკლებს, სადაც ჩვენ გვირთავენ და არც დროს არ ეწყობიან ჩვენზე. აკეთებენ იმას, რომ გადავეწყოთ მათზე და ვიმუშაოთ როგორც იქ მუშაობენ, როგორც გონიათ რომ სწორია, ან პირიქით ჩვენ ვაშავებთ და არ ვიცით სწორია რომელია.
Да, с нам дела. Да, диди мадлоба, ами стои се вадам на андроз, да, ола свинца, чабмули им закнеш. Саинтересо дефиниция ихо, роца ари саубари, ай рамде над ше идзлеба андроз, мухтес консесуси сповна, хо, режиссор с ромоцац абсолютурат канцхуаве були хедва акс, да мушаобс канцхуаве були хедвис дастан, хо, творцтаби эсети позиция ихо. Маграм арсебовс элемент эби рад саиртуа, куэлас Твис проблеме биствуа сазрисит, да саерто хтеба зогада театралури гаремос твис. Ай рамденат хтеба амдрос шесабами собаши мосула, адвилия туара эс процесси. Ме эртрагатас даламадеб чемган, ай радс ме амшем тхоаши. Родесац ицхэбс мушаобас режиссори ахали арицноб саерто да арицноб мис культурас. Ръгъ мъртеба. Зома, пирвеливе ситхуит. Да, тави си шехедуле би там. Ту ака, цалиян беври гемо не би, ани, агаца, китхва, ан, мушаобс гемо не би, ми да откуа. Уко ендо би, цити ми томром, гемо не ба, чуен танац, има танац, арис гемо не ба, да. Ама се роди са цацте би, ек чуен танац ацте нили, а да, склага на цацте нили. Ан се ром, цалиян, Вехот нови укоро десат сме удивар да хутаја биром мис мушаобс гема уне бит да сули да голи. Мадлов, цалико сме да нехалк и тхуа индобис процеси ромазат ха кети са убробда, да ес мартла цари карко улад ка уцхое бис пактори албат да са цхиши колган небривиеру икнеба. Маграм ай добис пактори ствис рари ауцилебели, тхуа ин твис рогорц мсахи убис твис, да укое асе туисе камоцтилеба галк, тхуа да схуа типис режиссоребтан мушаобис, да ари туара ес эртнаири проблема ковел джерзе ту, абсолютурат гансхуавебули менталури процесеби муакс ахал режиссорс. Ме пирвел рикши минда огнес маглоба гада гихадот, рвай се парто ташу кепт холон, чуен театрис трис цес рикс, цхоуребис ритмс, да Ворме се мадлува, мисли се хала че е хеба сакме сти, тоа е сад вака теб чуен фадесва типи, фадесва твисе би, фадесва хасијате, фадесва стилистики с режисоре птан, утсхој лептан, то картој лептан. Ама ар се би тат нешна обара, ус ам чем тховаш, чуен муша об литвал режисортан, ама сад факти урат гаули ля кај русули театралури скола. Франко Сарчеванец, украинулия маграм. И ботоно. Ес Франко Сарчеванец, албат магас ми утитепс. Театрши самет кало да сауртиерто ена ари, абсолютурат не би смеру, как анаши театралури ена. Ан гесмис, ан гак унари, имиси, имис мосменис да ахмис, аз ктавозопс режиссори, ан аргак амис унари. Акеден гаум динарет геба уртиертоба, акеден гаум динарет геба и шемокмедебити процеси, и куреба спектакли, да акеден гаум динаре чиндеба, шемдек продукти, ромелиц гамудис макуреблиц аспарезе. Асе ром, сиртулес ме амаши аранейри енобриви бариери арсебопс, тундац мушаобде инглисур ероантанан ебисмер схуа режиссортан, акари эртадерти проблема ахкмис. Ту арари ахкмис, суруили ахкмис унари, Да сурвели ми се ертат, а јам процеси ертат чао ертат, машин аргамодис. Да чуен шем тхуваше хшират, тан хвед рахте бахолме, ам идеја бис, сурвела бис да... Мотелвис процеси ту ихо санам чамо уидо да патон режиссори? Ки, рамдене дац ме махсус, чамо, али чамо сурвела рихо, упро агар махсус, просто лет, чамо уида, чехута дас, зирита да чехута, Калебис нацилс, имито ло рамоденим спектакли наха, да. Ај кацеби, венгони, и кеда наарчи. Ето цалијан са интересу моменти. Хода, ај калба, ај магалитат кети расец тамашопс имбаузе, рамоденим дгијани кастинги конда. Шест, шест арче, ки, рамоденим сахиоби муисинджа амроузе, да, саболу арчевани шечерда кетизе. Асеве, ај хоелам сахиоби абсолютурат, индивидуалурат, индивидуалурат гадацкојта, вин, раролзе на да екаве вина, ак андрос цили абсолютурат умишнело е, о, убралот андро ухасијате, да, амато им сахиоб, сомнозе царшеван згаак ете. Хо, ес процеси иго, ромали титон га иара, чуен тан ертат, ај ес иго раци, кому сам задебели процеси, ме чуен егдове, да уицка цакмиске те баси. Кастинге сакмот сериозул да сакмот са интересо моменти, ај зи добром,
უკვე გასაგებია მას გმირის ძიების პროცესი, როგორ მიყავს ესე რომ ვთქვა. აი მენტალური თვალსაზრისით ბატონმა ზურაბმაც აღნიშნა ინტერვიუში, რომ მაინც განსხვავებული მენტალური მომენტები არსებობს. ხო, აი ქეთის მინდა კითხო, თქვენი გმირი, რომელიც არის აბსოლუტურად სხვა სამყაროდან, თუმცა მას ბუნებრივია აქვს ის თვისება ქალი, ესე ვთქვათ, ზოგადი მნიშვნელობით ქალია, რომელსაც აქვს პრობლემები ყველგან ერთნაირი, ეს იქნება პოლონეთში, იქნება ლიტვაში, იქნება საქართველოში თუ ეგვიპტეში დაუშვათ. ხო, ნუ მეტნაკლებად განსხვავებული სოციალური გარემოდან და გეოგრაფიული გარემოდან გამომდინარე. აი რამდენად გაქვთ საშუალება თქვენ, როგორც უკვე აი შემდგარმა მსახიობმა, თქვენი ინდივიდუალური პოზიციები დააფიქსიროთ. აი რამდენად ახერხებთ ამას იმ დროს, როცა თვითონ რეჟისორი არის ძალიან მოწადინებული, გაატაროს თავისი ხაზი. აკეთებს კიდეც. აკეთებს მის ხას. დიახ. და ყოველთვის, როდესაც რაღაცა ჩემი გამოძრება, ყოველთვის მეუბნება, მე არ მინდა ქეთი, მე მინდა ანა. აა მაგრამ თქვენი ხედვა ამ შემთხვევაში ანას არა, იცით რა, ანას ჩემი ხედვით ანა არის ძალიან ძლიერი ქალი, როგორც მე ვერასოდეს ვერ გავხდები. ქეთევანე გუდიძე ვერასოდეს ვერ ვიქნა. ანა ეს არის ძალიან ძლიერი ქალი, რომელმაც ზუსტად იცის რა უნდა და ზუსტად იცის როგორ მიაღწიოს ამას. მე რას ვამბობ, იცით, აი მისი დამოკიდებულება ანას მიმართ და თქვენი დამოკიდებულება. მოდის თუ არა ეხლა უკვე თანხვედრაში რეპეტიციის პროცესში დაგარწმუნათ, ანუ. კი, არა, დასარწმუნებელიც არაფერი იყო იქ, უბრალოდ აი რაღაცას როდესაც აკეთებ, მაინც შენგან გამომდინარე, იმიტომ რომ ატარებელი ამის შენ ხარ და შენგან ატარებ და ის ყოველთვის გეუბნება, რომ არა. მიდი, ანა, ანა, სად არის ანა, ანა. და იწება აი ამის ჭიდილი, რომ ეს ანა რთულია ეს პროცესი. იცით რა, რთულია რა საბურველია, ძალიან რთული. ფსიქოლოგიურად და ფიზიკურად. თან როდესაც ისე გიცნობს რეჟისორი, რომ ზუსტად ხდება სად არის მისი ანა. და სამი წამში უნდა მოძებნოთ მისი ანა. ძალიან საინტერესო იქნება შედეგი, რომელსაც 29 ივლისს ნახავთ და ხა ისევ ზალიკოს უბრუნდები. აქ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი გახლავთ ის, რომ სცენოგრაფიაც და ქორეოგრაფიაც არის უცხოელების, ხო? აი რა მოიტანა ამან? ასეთმა თქვათ აბსოლუტურად სხვა ტიპის ხედვამ, ხო, ალბათ. ხო, მე მინდა დავიწყო აი ძალიან მოკლედ იქედან, აი რეჟისორიდან და მოყვე შემდეგ. მოვიდე ქორეოგრაფამდე. და ჯერთი ზიარება თვითონ ფრანკოს ნაწარმოებთან, თვითონ ამ უკრაინულ კულტურასთან, აი ამ დრამატურგიასთან, ამ ლიტერატურასთან ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, როგორც მსახიობისთვის. ზოგადად მნიშვნელოვანია ქართველი, ლიტველი და უკრაინელი. ხო, ნუ თუ ამ სამ კუთხეს განვიხილავთ, კი ბატონო. მაგრამ პროფესიული ზრდისთვის დაუშვათ, ეს არის ზიარება აბსოლუტურად სხვა კულტურასთან, რომელთანაც მე აქამდე შეხება არ მქონია. მითუმეტეს, როცა რეჟისორი შენგან მსახიობისგან ითხოვს, აი აბსოლუტურად სხვა გამომსახველობით ხერხს. ითხოვს ხასიათის იმ შტრიხებს, რაც აქვს დაუშვათ უკრაინელ კაცს ან უკრაინელ ქალს. როცა გიწევ შენი ქართული ემოციის, ქართული სულის რაღაცა ცოტა დაცხრობა, ცოტა გვერდზე გადაწევა და აქ აბსოლუტურად შიშველი ემოცია მაყურებლის წინ ზიხარ და აქ თუ ერთი ფრაზაც კი ყალბი გაგეპარა, აი ამ შიშველ ემოციაში, ამ სტიქიაში, რაში ჩვენ ახლა ვართ, მოქმედებთ, ხო? ნუ აი ამას ყველაზე მეტად ამას უფრთხი ჩვენს ყველანი და აი ამისკენ მიდის მთელი მცდელობა, რომ ეს იყოს ძალიან მოშიშვლებული, ძალიან ღია ურთიერთობები, ხალასი ურთიერთობები, მართალი ურთიერთობები. გამოსახველობით ხერხები იქნება ცოტა სხვანაირი, ვიდრე ეს მიღებულია ქართულ თეატრში, თუმცა დღეს მაინც თეატრი ესე ვიღებია. ხო, გახსნილია აბსოლუტურად. ხერხები იცვლება აბსოლუტურად, ყოველდღიურად იცვლება. თამაშის მაგვიანებს კიდეც ამ დოგმების მოხსნას. პრობლემას არ წარმოადგენს, თუმცა აი ცოტა ჩვენი ხასიათი გვიშლის ამაში, ხელსო გადავერთოთ იმ მანერაზე, რა მანერასაც ის გთხოვს. ამ ხრივ ძალიან საინტერესოა. ეხლა რაც შეეხება მხატვარს და რაც შეეხება ქორეოგრაფს. მხატვარი, როგორც მოგეხსენებათ, არის მეუღლე მისი, რომელიც ძალიან ხშირად ძალიან კარგი თეატრალური მხატვარია, როგორც ჩვენ ვიცით. და ძალიან ბევრი დადგმა აქვს თეატრალური განხორციელებული. ახლა მეუღლეა ფაქტურად გადაწყდა, რომ ენდობა
ზუსტად იცის იმადა. ქალბატონო მარგომ, ზუსტად იცის ეს მასალა, თვითონაც აი ამ გარემოში, ამ ქვეყანაში იცხოვრა წლები თვითონ რუსია. და იცის აი სოციუმი და ძალიან ზუსტად და ნათლად დახატა ის სურათი, რაც იქნება ეს დეკორაცია თუ კოსტიუმი. თვითონ ქორეოგრაფიც ქალბატონი ლეო არის, ნუ ლინასთან ერთად მოდის წლებია უკვე ადამიანი, რომელსაც ენდობა და ანუ ეს არის შემდგარი შემდგარი ჯუნდი, რომელიც მოვიდა და აკეთებს საქმეს და კიდე მინდოდა მეკითხაი ორივესთვის. ეს კითხვა რამდენჯერმე დამისვამს კიდეც ამ სტუდიაში, განსაკუთრებით ბატონ ანდროს და ყოველი ახალი სპექტაკლის მერე, იმიტომ რომ ის არაორდინალური გარემო, რომელშიც თქვენ დღეს გიხდებათ მუშაობა პრაქტიკულად აი ესეთ მანძილზე მაყურებელთან, როგორაც ახლა ჩვენ შეხედვით, ბუნებრივია გარკვეულ ესეთ საინტერესო რთული რო არ ვთქვათ, საინტერესო გარემოს ქმნის, იმიტომ რომ მაყურებელი არის აბსოლუტურად ყველა აი სამზარეულოს ყველა დეტალის თანამონაწილე, იმიტომ რომ მის წინაშე ხდება დეკორაციის შეცვლა, გმირების გასვლა, შემოსვლა და ასე შემდეგ. ყველა დეტალი, ელემენტალური თვალების მოძრაობაც კი მაყურებელს ამაზე ქონდა ხა საუბარი, ზალიკოსაც არჩება ყურადღების მიღმა. აი რამდენად სწრაფად მოხდა ამ გარემოსთან შეგუება თქვენთვის როგორც მსახიობებისთვის, მოდი ჯერ ქეთის და მერე ზალიკოს. სწრაფ რაც ჩვენ ახალი სცენა გაიხსნა, ჩემთვის პირველი როლია. და სიმართლე გითხრათ, ეს უფრო მეტად მოქმედებს ჩემს და თან აბსოლუტურად ფატიკი და საერთოდ როლი არ არის. აა პირველი როლი ესეთი აი მასშტაბური არის. ამ სცენაზე პირველი როლი არის. თეთრი ბაირაღები იყო. გამომძიებელს თამაშობდი. თითქმის არც მქონდა იცით რა, შემოვდივარ ეგრე ჩდები და ჩემ საქმეს ვაკეთებ. რაც უნდა გავაკეთო მაყურებელს, სიმართლე გითხრათ, თვალებშიცაც არ მოსწორებ, იმდენად განხენებულია ის ჩემთვის. და ახლა უკვე სიმართლე გითხრა, ძალიან მღელა, აი ორ მაგად ვღელა, სამ მაგად, ათ მაგად ვღელა, ყველაფერს ერთად ნერვიულობ. ზალიკო, ჩემ შემთხვევაში ადაპტაცია მოხდა უცებ, იმიტომ რომ ვიცოდი რომ სხვა გამოსავალი არისო და ძალიან მალე უნდა მომეხტინა საკუთარი თავის რეალიზება ამ სცენაზე და ყველა მსახიობი ვინც ამ სცენაზე პირველივე დღიდან მუშაობს, ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ რომ მოგვეხტინა ამ სცენაზე ადაპტაცია და მაყურებელთან ის კონტაქტი და გამყარებინა, რომელიც იქნებოდა მართალი და არ იქნებოდა რაღაც სიყალბეზე. მართლა ძალიან ისეთი ცოტა არ იყოს რთულიც არის, იმიტომ რომ იქ რამდენი ადამიანი ძის, რამდენი ინდივიდიც არის, მისი პირადი ემოცია პირდაპირ შემოდის ყოველგვარი რაღაც შენიღბვის გარეშე, ხო? გამკლავება ამასთან ნამდვილად არ არის ადვილი, იმიტომ რომ ეს არის კიდე დამატებითი ელემენტი, რომელიც აძლიერებს ღელვას და რომელიც აი კონტაქტში შესვლა ამ დროს გაცილებით უფრო რთულია ვიდრე სავსე დარბაზში, სადაც ეს დარბაზი მოიაზრება როგორც ერთიანი მთელი, მაყურებელია და მორჩა და აქ უკვე ყველას ხედავ აბსოლუტურად. აი სცენაზე უფრო მარტივია. ბავშვთ რაღაცა მოატყუო მაყურებელს თუ ამის ცდელობა. მოტყუების აუცილებლობა. ცდელობა გაქვს, მაგის ცდელობებიც არის ხოლმე თეატრში. ხო, ყველაფერს ნუ გახსნით, იმიტომ რომ ახლოს ახარ თეატრში. თუმცა ამ სცენაზე ძალიან რთულია, რომ ძალიანაც რომ მოინდომა ძალიან რთულია, მაყურებელს ვერ მოატყუე. გასაკვირველია. ვერ მოატყუე, იმიტომ რომ თვალი თვალშია, ყველაფერი ხილულია, ყველაფერი ჩანს, ასე რომ ერთგვარი ძალიან დიდი გამოცდილებაა ჩვენთვის ეს, ძალიან დიდი გამოცდილება ჩვენ რაღაცა კიდე სხვა ხერხები შევიძინეთ მაყურებელთან. და მაყურებლის პასუხისმგებლობა სხვათა შორის, იმიტომ რომ ნებისმიერ აუდიტორიაში როცა იწყებს საუბარს, თუ აუდიტორიიდან არ მოდის ადეკვატური განწყობა, იქ ერთი ადამიანიც კი როცა გვერდზე იყურება, შენთვის არის დისკომფორტი და აი ასეთ შემთხვევაში ეს არის აი ლამის მართლა ძალიან ისეთი ძიმე ტესტი, რომელსაც მე ვფიქრობ კარგად გადალახვა უნდა. გაუძელით და კარგად გადალახეთ. რაც შეეხება რეპეტიციებს, ეხლა მარტო ამ სპექტაკლზე მიდის მუშაობა თუ ეხლა ქორწინებაც გამოჩნდა უკვე რაღაც უახლოეს დღეებში? ქორწინება იქნება ეხლა შაბათს. ხვალ ჩვენი თეატრი მიემგზავრება ფოტის ფესტივალზე, მე აქვს ბონდოს ღამე. კი, აი, ათ ბონდოს ღამე ბოდიში ისეთი ყო. და პარალელურად აი სულ რაღაც სამი დღე რაც მორჩა წინა სარეპეტიციო პროცესი, ბატონმა გოგი მარგველაშვილმა დაიწყო ედვარდ რაძინსკის პიესის მიხედვით, ნაწარმოების მიხედვით სპექტაკლის დადგმა. იყო მოთელვითი რეპეტიცია, ერთკვირიანი,
და შემდეგ უკვე სექტემბერში, როცა პოლონელი რეჟისორი გამოუშვებს სპექტაკლს, ბატონი გოგი დაიწყებს ინტენსიური რეპეტიციები. პოლონელი რეჟისორი, როგორც მახსოვს, ბატონმა ამდროთქვა, რომ არ ლაპარაკობს სხვა ენაზე. ძალიან კარგი, ჩვენ დაიწყებთ პოლონურად ლაპარაკი. Და რაც ასევე საინტერესოა, ყველა რეჟისორს თავისი წესები აქვს, ასე ვთქვა, თავისი ულტიმატუმის ფორმები აქვს გამოხატვის გარკვეული და რამდენად ხდება, იცით, აი როგორ გითხრათ, წესრიგის თვალსაზრისით, რამდენად არის ადვილი სხვადასხვა ადამიანებთან მუშაობა. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მას აქვს დაუშვათ ერთ თავისი კონკრეტული წესი, მეორეს კიდევ ასევე შეცვლილი წესი და ეს ერთგვარად დასის მუშაობისთვის არ უნდა იყოს ადვილი. განსხვავებულად შენ თვითონ ხარ მოწესრიგებული, წესრიგიან კაცთან მუშაობა არ გიჭირს ხოლმე. ო, მაგრამ ეხა მოდი პირდაპირ სხვა. არა, საერთოდ მართალიც არა. არა, შემთხვევაში მოწესრიგებულ ხალხთან მოუწიათ ერთობა, ასე რომ ამ ხრივაც პრობლემა არ ყოფილა. ესე ძალიან სასიამოვნოა. სასიამოვნოა ის ფაქტი, რომ წელს ბათუმის თეატრი სეზონს რეალურად არ ხურავს. არა, არ ხურავს. და აგრძელებს მუშაობას ზაფხულის ცხელ დღეებში, ესე ვთქვა, თუმცა დღეს არა გვაქვს ესეთი განსაკუთრებულად ცხელი დღე. და სპექტაკლების რაოდენობაც პარალელურად იზრდება. ხო არ არის საუბარი იმაზე, რომ დაუშვათ სპექტაკლებისთვის კიდევ დაემატოს დღე? აი, ესეთ ინტენსიურ რეჟიმში ჩვენ უბრალოდ ფიზიკურად ვეღარ ვახერხებთ მეტ ჯერ სპექტაკლის თამაშს, იმიტომ რომ პროცესი სუსარეპეტიციო პროცესია ჩვენთან. ჩვენ არ გვაქვს დამატებით სხვა სივრცე, სადაც დაუშვათ სამაგიდო რეპეტიციას გავვლით. ამის გამო ვერ ვახერხებთ ალბათ. და აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, ეს რაღაცა არ გამომდის პროპაგანდა, თუმცა რომ გამომივიდეს თეატრის პროპაგანდა, თამაშიც არაფერი არ თქვა ამას ემსახურებით. აბა მოდით ნახოთ. მე მინდა კიდევ ერთხელ და მერამდენად და მრავალჯერ, არა მარტო მე, ძალიან ბევრი ადამიანი ჩვენი თეატრის თუნდაც ამ მოწოდებით გამოდის და ვთხოვ მაყურებელს, ამ თეატრში იქნება იმ რაოდენობის პროდუქცია მაინც სპექტაკლებს გულისხმობ, მარტო ამის სანახავად შეიძლება ღირდეს მოსვლა თეატრში და ხარისხზე მერე ვიმსჯელოთ. მე მინდა მოუწოდო იმ მაყურებელს, რომელიც ჯერ კიდევ არ არის ჩვენ თეატრში ნამყოფი, მოდით, ნახეთ, შეაფასეთ და მერე გადაწყვეტეთ, უნდა იაროთ თუ არ უნდა იაროთ. აბსოლუტურად გეთანხმებით, სამწუხაროდ ჩვენი ყველა გადაცემა ამ მიმართულ როცა ეცხუნება თეატრს დაახლოებით ასეთი მოწოდებით მთავრდება და ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი, იმიტომ რომ დღეს როცა გვაქვს ძალიან პატარა, ძალიან სასიამოვნო გარემო, სადაც შეიძლება გაეცნო ახალ ნამუშევარს და ჩვენ ამაზე არ მივდივართ ხოლმე, ეს მართლა ძალიან უცნაურია, რბილად რო ვთქვათ. და მე კიდევ მინდოდა მეკითხა ფოთის ფესტივალთან დაკავშირებით, ეს კითხვა ბატონ თენგისაც დაუსვი, როცა იყო ჩამოსული, აი რამდენად რთული იქნება აი ამ გარემოდან, ეხა სადაც ბონდოს ღამე დაიდგა დიდ სცენაზე ამ ყველაფრის გაშლა. ბონდოს ღამე რამდენადაც მე მახსოვს, ჭიათურაში მოახდინა უკვე ამის ადაპტაცია. ასე რომ დიდ სცენაზე ბონდოს ღამე უკვე ითამაშეს. იქაც რაღაც სივრცეს ცოტა კეტავენ, ასე რომ იქ არის უბრალოდ ის ურთიერთობა, როცა შემაღლებაზე უწევ თამაში. თუმცა იმდენად კაი არტისტები თამაშობენ ამ სპექტაკლში და იმდენად კარგი სპექტაკლია, სცენის ცვლილებას მე მგონი ეს ეფექტი არ ექნება უარესისკენ. არა, მართლა დაგეხაროს უარესისკენ, უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია, როცა გარემო იცვლება. ფოთის ფესტივალზე ეს სპექტაკლი იქნება ერთ-ერთი საუკეთესო. და ფოთის თეატრის მესვეურები ამბობენ და ამართლებენ კიდეც ყოველთვის ნათქვამს, რომ თეატრის ტექნიკური ჯგუფი მზად არის იმისთვის, მიიღოს ნებისმიერი ტიპის სპექტაკლი და ნებისმიერი სცენაზე შეიძლება არც თამაშონ და რაღაც სივრცე მონახონ, სადაც აი იმ სივრცეში იქნება ძალიან კარგი. მე წარმატებებს უსურვებ ბათუმის თეატრს ფოთის ფესტივალზე. ეს გახლავთ საკმაოდ საინტერესო მოვლენა რეგიონული თეატრებისთვის. ჩვენ წინა სამშაბათს ქონდა ამ ფესტივალის შესახებ საუბარი და ძალიან სასიამოვნოა, რომ ბათუმის თეატრი არის მისი აქტიური მონაწილე. და კიდევ უახლესი გეგმები თქვენი, როგორც მსახიობების, თუ შეიძლება ვთქვათ მაყურებელს, ქეთისგან დავიწყოთ. ახლა ძალიან მინდა რომ პრემიერა წარმატებით წავიდეს. მეც ჯერჯერობით მე არაფერს არ გეგმავთ. ჩვენთან ისეთ შემთხვევა რომ ჩვენ
ჩვენზე გეგმავენ, ჩვენზე აწყობენ იმედებს და როცა კასტინგით იწყება, შერჩევა მსახიობების, ესეც ძალიან საინტერესო პროცესია. ქონიათ ისე ასეთი შემთხვევა მანამდე კასტინგის? კი, ინგლისელთან ქონდა. ინგლისელ რეჟისორთან ქონდა ეს შემთხვევა. აჰა. მაშინაც გავედი უბრალოდ. ორსულად ვიყავით ბოლოს, რომელიც იყო ჩამოსული. იმასთანაც იგივე სიტუაცია იყო, ასე რომ ეს ნებისმიერ თეატრში მიღებული პრაქტიკა, როცა ჩადის უცხოელი რეჟისორი, ის ხდება დას და თვითონ არჩევს მე ვინ ჭირდება. ყველა უცხოელთან მე ვფიქრობს რა თქმა უნდა უზე. ასე რომ ეს შეიძლება ჩვენ ხასიათში არიჯდეს, რომ ხა ვერ დაუდგები და აი ახლა ნუ ესე ძალიან საინტერესო მომენტია, რომ ამაში აბსოლუტურად თეატრის ენა. ეს არ არის მარტო კინოსცენა, ეს არის თეატრის ენა, როცა უცხოელი რეჟისორი მოდის, ის არჩევს მსახიობს, იმან ხო არიცის დასი. ეს პროფესიონალიზმის ერთი ბერკეტია კიდე, რომელსაც უნდა გაუძლოს მსახიობმა და შეხვდეს დაუშვათ ამ შემთხვევაში როლზე აყვანას ან დაუშვათ მიღმა დატოვებას. ძალიან ჩვეულებრივად ეს არის აბსოლუტურად რეჟისორის პოზიცია. ის ერთი მომენტია, როცა სამხატვრო ხელმძღვანელს ენდობა ესა თუ ის მოწვეული რეჟისორი, მაგრამ როცა ვიზუალურად ხედავს, იმ ვიზუალმა შეიძლება ძალიან ბევრი რამე შეცვალოს იმ სპექტაკლში, ასე რომ აბსოლუტურად გეთანხმებით და უახლოეს ხანებში ბრიტანული საბჭოს ინიციატივით კვლავ ველოდებით სპექტაკლს. კი ბატონო, აი ეს ეგმოლოდინიც გვაქვს, სავარაუდოდ ეს იქნება პოლონელი რეჟისორი. ანდა ხან ჩემი გადაცემიდან ამბავს გაიგებთ ხო? პოლონელი რეჟისორის შემდეგ სავარაუდოდ ბატონი გიორგი მარგველაშვილი გამოუშვებს და პარალელურად მე მგონი აი გეკოს პროექტი უნდა გაკეთოს. აგვისტოში გეკმება ეს? ხო, და მე ალბათ ოქტომბერში უკვე პოლონეთისკენ. მე ვფიქრობ ძალიან აქტიური და ესეთი აქტუალური შემოქმედებით ცხოვრებით აგრძელებს თეატრს, ცხოვრებას ბათუმის დრამატული თეატრი. მე გისურვებთ წარმატებულ პრემიერას. მაყურებელს გისურვებთ, რომელიც იქნება ძალიან დაინტერესებული თქვენი შემოქმედებით მიღწევებით და ჩვენს მაყურებელს ვუსურვებ მივიდეს თეატრში და ნახოს რა ხდება ბათუმის დრამატულ თეატრში, რომელსაც აბსოლუტურად ახალი გარემო აქვს, ვისაც არა აქვს ნანახი, მე ვურჩევ ნახოს, იმიტომ რომ იმ გარემოში სპექტაკლის ნახვა მე ვფიქრობ ძალიან საინტერესოა, როგორც ნებისმიერი მაყურებლისთვის, ასევე მსახიობებისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ წარმატებას. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, ჩვენს მაყურებელს სტუმრები, ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ, ჩვენ საუბრობდით ბათუმის დრამატულ თეატრში უახლოეს ხანებში დაგეგმილ პრემიერაზე. ეს გახლავთ სპექტაკლი მოპარული ბედნიერება და ჩვენი სტუდიის სტუმრები იყვნენ ბათუმის დრამატული თეატრის მსახიობები თევან ეგუტიძე და ზალ გოგუაძე. მე თქვენთან ერთად ვუსურვებ ამ სპექტაკლს წარმატებას და რამდენიმე წუთში პაუზის შემდეგ შემოგიერთდებით.